Ერთეული პარტნი 2017 თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ მრავალ ეროვნული სწავლების დეტალებზე ისაუბრა. ერთეული პარტნი 2017 30 ივლისიდან 12 აგვისტოს ჩათვლით ვაზიანის სამხედრო აეროდრომზე ვაზიანის პოლიგონსა და ნორიოს საწვრთნელ ბაზაზე ჩატარდება. სწავლებებში სულ 50,000 სამხედრო მოსამსახურე მონაწილეობს, სადაც საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები ერთი ქვეითი ასეულის და ერთი ოცეულის შემადგენლობითაა ჩართული. ამ სწავლებების გაგრძელება ნობელ პარტნერ 2017 ერთეული პარტნი 2017 საქართველოში წელს უკვე მესამედ ტარდება და სტაბილურობის თავდაცვით და შეტევით ოპერაციებში უნარჩვევების გაუმჯობესებას ნატოს პარტნიორი ქვეყნებისა და საქართველოს შეიარაღებული ძალების ურთიერთთანამშრომლობის ამაღლებას ისახავს მიზნად. პირველად სწავლებაში გერმანული ჯავშან ტრანსპორტიორი ბოქსერი ჩაერთვება. მინდა აღვნიშნო, რომ ამ სწავლებებში განსაკუთრებულად წარმოდგენილია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები. თქვენ იცით, რომ სულ ერთ კვირაში გვეწვევა ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი. მას ექნება შესაძლებლობა მიესალმოს სწორედ ამ წურთნებში მონაწილე ამერიკელ და ქართველ სამხედროებს. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ჩვენ ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული თანამშრომლობის მაღალ დონეს, განსაკუთრებით თავდაცვით სფეროში. მართლაც ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ცდა ტარდება საქართველოში. უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობით მონაწილეობენ ჩვენი ნატოელი პარტნიორები, განსაკუთრებით ამერიკელები. ეს არის აღიარება იმისა, რომ საქართველო არის ის პარტნიორი ქვეყანა, რომელთანაც ერთად ჩვენი სამხედროების და ნატოს წევრი ქვეყნების სამხედროების მომზადება ცდა არის უკვე ჩვეულებრივი თანდები პროცესში. სწავლება გაცილებით უფრო ფართო მასშტაბიანია, მაშინ უფრო მეტი ტექნიკა იღებს მონაწილეობას, როგორც ჯავშან ტექნიკა, ისე პირადი შემადგენლობა და აგრეთვე საფრენი აპარატებით. დაახლოებით 10 საფრენ აპარატამდე მიიღებს ამ სწავლებაში მონაწილეობას.